პირველად საქართველოსა და კავკასიაში მეცნიერებისა და ინოვაციის კვირეული გაიხსნა, 10 ნოემბერს გაიხსნა და თან ეს გახსნა და დაბოლოება ცოტა ესეთი სიმბოლურია. 10 ნოემბერს მეცნიერების საერთაშორისო დღე იყო, როგორც მოგეხსენებათ, ჩვენ სვენელსაც უთხარით ჩვენ და 17 ნოემბერს გახლავთ სტუდენტთა საერთაშორისო დღე და ესე მეცნიერების დღეს გაიხსნა და სტუდენტთა დღეს დასრულდება და სწორედ ამ 7 დღის განმავლობაში საკმაოდ ისეთი მრავალფეროვანი და დახონძლული გრაფიკი აქვთ, რომლის განხორციელებაც უკვე დაიწყეს მათ. შესაბამისად, ჩვენ გვინდა ვისაუბროთ სწორედ ამ მეცნიერულ კვირეულზე, რა იყო დაგეგმილი, რა გველოდება მომავალში და მოკლედ ამ ყველაფერს გავიგებთ ჩვენი სტუმრისგან. უმოკლეს განათლებისა და მეცნიერების განვითარების დეპარტამენტის უფროსი ირინე დარჩია ჩვენი სტუმარი FM 104.4 ქალბატონები, მოგესალმებით. მილამშვიდობისა მოგესალმებით. მოგესალმებით თქვენს და ჩვენს ძვირფას რადიო მსმენელებსაც. მადლობთ რომ მოგზავნით ჩვენთან სტუმრად. მადლობა მოწვევისთვის. რაღაცა ისე დავიწყეთ საუბარი, რომ პირველად საქართველოსი, პირველად კავკასიაში ასეთი ყოველთვის საინტერესოა ხოლმე და თან ცოტა ესე იწევს უფრო მეტ დაინტერესებას, რომ აბა რა არის ასეთი, რომ პირველად არის და მithumetes ასეთი მასშტაბური. ნამდვილად პირველად არის და ვფიქრობთ, რომ არის პირველად, მაგრამ ამით ჩვენ საფუძველს ვუყრით ძალიან მნიშვნელოვან ტრადიციას. განვითარებული ქვეყნების აბსოლუტურ უმრავლესობაში აღინიშნება ხოლმე მეცნიერებისა და ინოვაციების ფესტივალები. ჩვენ გვაქვს მოსამზადებელი ეტაპი, წელს ვიწყებთ კვირეული, ვემზადებით, ეს არის ერთგვარი რეპეტიცია და გაისათ უკვე განახორციელებთ მეცნიერებისა და ინოვაციების ფესტივალს. ორგანიზატორი, იდეის ავტორი და ინიციატორი გახლავთ საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო, თუმცა ეს კვირეული უკვე დიდი ხანია გასდა ჩვენს ფარგლებს, მან მოიცვა მთელი საქართველო, მთელი ერთი კვირა 10-დან მოყოლებული 17-ის ჩათვლით მთელი საქართველო ცხოვრობს მეცნიერებითა და ინოვაციებით. ეს არ არის მაღალფარდოვანი ფრაზები, ეს არის რეალობა. თბილისი, ზუგდიდი, გორი, თელავი, ქუთაისი, ბათუმი, კახეთის ისეთი სოფლები, როგორიც არის მაგალითად ვეჯინი ან ზემო ალვანი, სამცხე-ჯავახეთი, ყველგან ათეულობით ღონისძიება ტარდება. სულ მთლიანობაში გვაქვს 120-ზე მეტი ღონისძიება, 40-ზე მეტი კონფერენცია, 30-ზე მეტი საჯარო ლექცია, პრეზენტაციები, ტრენინგები, ვორქშოპები, გამოფენები, სამეცნიერო კაფეები კარვასლაში და ასევე ილიაუნის ცნობილ კაფეში გამუში. ჩვენ ერთ-ერთი ძალიან აქტიური პარტნიორი გახლავთ საქართველოს ეროვნული მუზეუმი და ის ძალიან საინტერესო ექსპოზიციებს გვთავაზობს. პირველად საქართველოში და არ მხოლოდ საქართველოში ან კავკასიაში, არამედ მთლიანად პოსტსაბჭოთა სივრცეში ჩვენ ჩამოვიტანეთ ცერნის ბირთვული კვლევების ევროპული ცენტრის მოძრავი გამოფენა. მოგეხსენება, ცენტრი არის მსოფლიოს ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი სამეცნიერო ცენტრი, სადაც ხშირად ქართველებიც მოღვაწეობენ და ჩვენს ახალგაზრდებს, ჩვენ სტუდენტებს, სკოლის მოსწავლეებს, ფართო საზოგადოებას აქვს საშუალება ძალიან სახალისო, ინტერაქტიული, უახლესი საინფორმაციო ტექნოლოგიების ფორმით გაეცნოს იმ ექსპერიმენტებს, რომელიც ტარდება ცენტრში, ცერნში. ჩვენი ერთ-ერთი ამოცანა აი ამ კვირეულისა გახლავთ ახალგაზრდების ჩართულობის ზრდა მეცნიერებსა და მეცნიერებასა და ინოვაციებში და აგრეთვე სკოლის მოსწავლეების დაინტერესება მეცნიერებით. ჩვენ გვაქვს სპეციალური პროგრამა შეთავაზებული სკოლის მოსწავლეებისთვის შაბათი დღე 14 ნოემბერი ექსპო ჯორჯიაში სწორედ სკოლის მოსწავლეებს ეთმობათ. 12 საათიდან 5 საათამდე გამოკეთდება ესეთი სახალისო მეცნიერება სკოლის მოსწავლეებისთვის, იქნება სახალისო ექსპერიმენტები, გამოფენა, თამაშები, ვიქტორინები. ჩვენი მეცნიერების ძალიან გამორჩეული წარმომადგენლები, მეცნიერების ვარსკვლავები, თუ შეიძლება ასე ითქვას, მათ წარუკითხავენ ლექციებს სამეცნიერო პოპულარულ თემებზე, ძალიან მარტივი გასაგები ენით მათ გააცნობენ უახლეს აღმოჩენებს, რაც ძალიან გამოადგენს მათ ყოველდღიურ ცხოვრებაში, მაგალითად როგორიც არის კლება და ჯანმრთელობა, ან როგორიც არის ვთქვათ ქართული სამოსის განვითარების ისტორია, რაც ძალიან აქტუალურია ბოლო პერიოდში. გარდა ამისა გვაქვს ძალიან საინტერესო ექსპოზიცია ალექსანდრე ქართველის, რომელიც გახლავთ ამერიკული ავიაციის ქართველი ფუძემდებელი, ეს საქართველოს ეროვნული მუზეუმი აწყობს გამოფენას, ეს გვექნება 17-ში და ამით დაგვირგვინდება ჩვენი კვირეული. და რისი გამოფენა იქნება? ალექსანდრე ქართველის მოღვაწეობისადმი მიძღვნილი გამოფენა. კიდევ ერთ გამოფენაზე მინდა გავამახვილო ყურადღება, რომელიც ასევე მუზეუმის, საქართველოს ეროვნულ მუზეუმთან თანამშრომლობით ხორციელდება. მოგეხსენებათ, მანიში არის აღმოჩენილი უძველესი ხომინ
ნინი, ანუ ევროპელებისა და ქართველების უძველესი წინაპარი, სწორედ ჩვენს ტერიტორიაზე აღმოჩენილი. ამერიკელმა პალეო არტისტმა ჯონ გურჩიმ აღადგინა ამ თავის ქალებიდან ზეზვა და მზია, თუ შეიძლება ასე ითქვას, და ჩვენი სტუმარი იქნება სწორედ ეს ამერიკელი პალეო არტისტი, რომელიც თავის რეკონსტრუირებულ თავის ქალებს წარმოგვიდგენს. და სელფის რომ მიიღებენ ზეზვა და მზია, ეს ისი ვიფიქრება. არ არის შემთხვევითი, ეს ეკუთვნის ძალიან ამ ბოლო დროს ძალიან ცნობილ და პოპულარულ урбанул хатварс урбанул артист ეს გახლავთ ბაჭა ხოფერია რომელიც უფრო ცნობილია როგორც დოქტორ ლავ და თბილისის ამოდენიმე კუთხეში თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ეს მისი გამუშევარი ზეზვა და მზია როგორ იღებენ სელფის და ჩვენ მასთან შეთანხმებით ამისთვის ძალიან დიდი მადლობა მინდა ბაჭას გადაუხადო ეს მისი თქვათ გამუშევარი ვაქციეთ ფესტივალის კვირეულის და მომავალში უკვე ფესტივალის ლოგოთ ეს არის ძალიან სიმბოლური ეს არის ჩვენ გვინდოდა ამ ლოგოთი გვეჩვენებინა მეცნიერებისა და ინოვაციების განვითარების გზა უძველესი დროიდან, როდესაც ადამიანი გამოვიდა თუ ჰომინინი გამოვიდა გამოქვაბულიდან და პირველად თქვათ გააჩინა ცეცხლამითი დაიწყო მეცნიერების განვითარება, დამთავრებული მობილურებამდე სელფიმდე, რაც არის ჩვენი ყოველდღიურობის ნაწილი და ჩვენი თავი წარმოუდგენელია ჩვენი ცხოვრება, ვთქვათ მობილურის ან სელფის გარეშე უკვე ასეა. თუმცა ეს, რომელიცაც ჩვენი ყოველდღიურობის ნაწილია, სინამდვილეში არის მეცნიერებისა და ტექნოლოგიების ინოვაციების განვითარების შედეგი. აქედან გამომდინარე, რაც უფრო მეტად განვითარდება მეცნიერება, მით უფრო კომფორტულად ვიცხოვრებ. ჩვენ ეს გვინდა, ეს არის ჩვენი ძირითადი მესიჯი, თუ შეიძლება ასე ითქვას, რომ მეცნიერება ეს არის არ არის რაღაც აბსტრაქტული განყენებული ცნება, ეს არის ის ყველას გვჭირდება, ყველას უნდა გვაინტერესებდეს და რაც უფრო მეტი იქნება ჩართულები, რაც უფრო მეტი ახალგაზრდა იქნება ჩართულები, ჩვენი ქვეყანა უფრო კარგად განვითარდება. კი ბატონო, ერთ დეტალზე მინდა გავამახვილო ყურადღება, იმიტომ რომ სწორედ აქაც ურევია სიტყვა პირველად კავკასიის რეგიონში და ბუნებრივია დამაინტერესა. ცენტრის ბირთვული კვლევების ცენტრზე მინდა კითხოთ, რომელთა გამოფენაც გაიმართება ჩვენთან. ხომ არ იყო უკვე თუ? დაიწყო, ეს იყო საზეიმო გახსნა გახლდათ 10-ში. ამით და კვირეულიც გაიხსნა და ეს ცერნის სრულიად უნიკალური გამოფენა ტარდება ყოველ დღე ექსპო ჯორჯიაში 10-ში დაიწყო 14-ის ჩათვლით 10-დან 6 საათამდე და ამაზე უკვე ნაწილობრივ მოგახსენეთ ეს არის უახლესი ტექნოლოგიები წარმოდგენილი ძალიან მარტივი სახალისო ფორმით ცერნის ექსპერიმენტი რომლის არსიც არის ჩვენი გადა ძალიან მარტივად ჩანს ამ გამოფენაზე როგორ წარმოიშვა სამყარო დიდი აფეთქების შედეგად და ცერნის გამოფენაზე ჩვენ ხედავთ აი ამ სამყაროს წარმოშობის ანუ დიდი აფეთქების სიმულაციას თუ ასე შეიძლება ასე ითქვას იქ არის ძალიან გაკეთებული ძალიან კარგი ინტერაქტიული გვირაბი და ჩვენ შეგვიძლია თქვათ ბურთი ვითამაშოთ ეს უმცირესი ნაწილაკები შევაჯახოთ ერთმანეთს გამოვიწვიოთ დიდი აფეთქება თუ წარმატებულები ვიქნები და კარგად გამოგვივა ანუ გავაკეთოთ იმიტაცია სამყაროს წარმოშობის ამით ბავშვები კარგად ერთობიან თუმცა ისინი ეზიარებიან ფიზიკის საბუნების მეტყოლო მეცნიერებების და ამავე დროს სამყაროს წარმოშობის საიდუმლოს თუ შეიძლება ასე ითქვას. და თუ თქვენ გაინტერესებთ სამყაროს წარმოშობის საიდუმლო, შეგიძლიათ ეწვიოთ ექსპო ჯორჯიას 10-დან 6 საათამდე. განსაკუთრებით გირჩევთ მოიყვანოთ თქვენი შვილიშვილები, შულთაშვილები, რომ ისინი ვაზიაროთ მეცნიერებას პატარაობით. ბავშვებიდან ყველაზე მეტად რაც მახსოვს ესე მჩქეფარედ და ნათლად გაკვეთილებზე ფიზიკისა და ქიმიის გულის შემთხვევაში მახსოვს თეორიული ნაწილის მიღმა ცდები ყველაზე მეტად ის ისეა რომელიც 1000 ერთხელ იყო სამწუხაროდ შეთანხმებით იშვიათად იყო რა თქმა უნდა მაგრამ ხან გამოდიოდა ხან არა ხან ზედმეტ მოგდიოდა წვირს ვიწოვდით და მოკლედ რაღაცები ხდებოდა ხომ ცდებიო ყველას კარგი და პირდაპირ ხედავდი რა ხდებოდა ყველაზე მეტად ეს გვეხაროდა საკუთარ გამოცდილებას იქებდი კი ბატონო უკვე შუაში ვარ ხო განვითარდა უკვე ეს იმიტომ რომ 10-ში გაიხსნა 11-12 ღონისძიებები იყო დაგეგმილი დღეს 13 ნოემბერია ბუნებრივია გვაინტერესებს დღეს რით შეგვიძლია ჩავერთოთ ამ კვირეულში რა დღეს გახლავთ ძალიან მნიშვნელოვანი დღე რადგან საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრი წარდგება ანგარიში სამწლიანი საქმიანობის შესახებ. გარდა ამისა, ყველგან არის დაგეგმილი კონფერენციები, გამოფენები და განსაკუთრებით მინდა ყურადღება გავამახვილო სამეცნიერო კაფეებზე. 4 საათზე სამეცნიერო კაფე გახლავთ ქარვასლაში და მისი ორგანიზატორი არის საქართველოს ეროვნული მუზეუმი და 6 საათზე გახლავთ ილიაუნის ლიგამუში, ასევე სამეცნიერო კაფე. ეს არის საშუალება ძალიან ცნობილ მეცნიერებს შევხვდეთ, მოვისმინოთ მათი უახლესი აღმოჩენების შესახებ ძალიან ესეთ კამერულ, ძალიან მეგობრულ ატმოსფეროში და უსვათ კითხვები, დავიდეთ მივირთვათ ჩაი, ყავა. ასე რომ თუ ვთქვათ 4 საათზეც და 6-ზეც, თუნდაც სამუშაო საათების დროსაც შეიძლება გამოვნახოთ, რომ
ან უკვე სამუშაო საათების დასრულების შემდგომ ჩვენს შეუერთდეთ და თემები არის ძალიან საინტერესო. ქარვასლაში გახლავთ კოლხური თამსამკაული შესახებ, ანუ ეს არის თემა, რომელიც ხალბატონებსაც დაინტერესებს, ისტორიის არქეოლოგის მოყვარულებსაც, ხოლო ილია უნიში საღამოს 6 საათზე გვექნება თემა მწვანე არქიტექტურა, რაც არის ძალიან აქტუალური, ძალიან პოპულარული და მართლაც საჭირო როტო საკითხი ჩვენი ქალაქისთვის, აი ურბანიზაციის პირობებში. ძალიან კარგი. გარდა ამისა, კიდევ დაგეგმილია ხომ ბოლომდე გარკვეული ღონისძიებები? ეს დღევანდელ დღეზე ვისაუბრეთ. ეს დღევანდელი დღე. ხვალზეგ, მაზეგ რასაც. რაც მნიშვნელოვანია თქვათ, რომ სვენას ბარეყურად უნდა გავაუმოყოთ. თქვენში მეუკვე მოგახსენეთ, რომ სახალისო მეცნიერება გვაქვს ექსპო ჯორჯიაში 12-დან 5 საათამდე, მე-4, მე-5, მე-6 პავილიონში, ასევე ხვალ საქართველოს ეროვნულ მუზეუმში იხსნება პალეო არტისტის ჯონ გურჩის გამოფენა. 15-ში თბილისის მერია გვთავაზობს სტუდენტთა სტაჟირების დასაქმების პროგრამის პრეზენტაციას, ასევე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ეროვნული სამეცნიერო ბიბლიოთეკა შემოგთავაზებს ნორჯ გამომგონებელთა გამოფენას, ასევე 15-ში გვექნება ქარვასლაში სამეცნიერო კაფე სრულიად გამორჩეული და განსაკუთრებული, სადაც ქართული და დასავლური მეცნიერების 4 ვარსკვლავი, თუ შეიძლება ასე ითქვას, ჯონ გურჩი, გია დვალი, ზაზა კოკაია და დავით კიპანიძე წარმოგვიდგენენ თავიანთ ერთობლივ ლექციას ფართო საზოგადოებისთვის. ასევე 16-ში საზეიმოდ აღნიშნავთ სამცხე-ჯავახეთის უნივერსიტეტის დაარსებიდან 25 წლის თავს და ახალქალაქში სტუდენტთა საერთო საცხოვრებელი, რეაბილიტირებული საერთო საცხოვრებელი გაიხსნება და ესეც ძალიან აქტუალური თემაა და ჩვენ საგანგებო დავამთხოვეთ ამ სამეცნიერო კვირილზე. ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტის აღნიშვნა. ასევე გვექნება უაღრესად მნიშვნელოვანი საჭირო როტო პროექტის პრეზენტაცია, ეს გახლავთ ანტიპლაგი, ჩვენი სლოვაკი კოლეგა წარმოგვიდგენს იმ ელექტრონულ ბაზას, იმ კომპიუტერულ უზრუნველყოფას, რომლითაც ხდება პლაგიატის აღმოჩენა სლოვაკიაში და ძალიან დასავლურ ქვეყანაში. თუ ჩვენ გვინდა მეცნიერების ხარისხის განვითარება, თუ ჩვენ გვინდა განათლების ხარისხის განვითარება, პლაგიატის წინააღმდეგ ბრძოლა უნდა იყოს ყოველი ჩვენთაგან, ის თითოეული უნივერსიტეტის პროფესორი, სახელმწიფო ზრუნვის საგანი, და ჩვენ გვინდა ამ პროექტის პრეზენტაცია, რათა ჩვენც გავიზიაროთ მათი გამოცდილება და ეს ანტიპლაგი დავნერგოთ საქართველოსიც, ესეც დავამთხვიეთ მეცნიერებისა და ინოვაციების კვირილს, როგორც ერთ-ერთი მექანიზმი განათლებისა და მეცნიერების ხარისხის განვითარების. ასევე გვექნება შპრინგერის გამოცემების პრეზენტაცია, თუ რას გვთავაზობს შპრინგერი, როგორ უნდა ჩავერთოთ, როგორ უნდა მოვამზადოთ სამეცნიერო ნაშრომები ისე, რომ ჩვენი მეცნიერები გახდნენ, თქვა, შპრინგერის გამოცემებში გამოქვეყნების ღირსი, თუმცა მინდა გითხრათ, რომ არც თუ ისე ცუდი შედეგები გვაქვს ამ თვალსაზრისით, და საკმაოდ გარკვეულ დარგებში საკმაოდ მაღალი მაჩვენებლებიც გვაქვს, მაგრამ ბუნებრივია, ჩვენი მიზანია ამას კიდევ უფრო მეტად შევუწყოთ ხელი. და როგორც ადრეც მოგახსენეთ, 17-ში დავაგვირგვინებთ ალექსანდრე ქართველის გამოფენით. კი ბატონო, ეს ყველა ღონისძიება, რაზეც ვისაუბრეთ და რომელიც ერთი კვირის განმავლობაში იმართება, ერთგვარი მოთელოა, მგონი, იმისთვის, რაც იქნება მომავალ წელს, ხო, დაახლოებით ასე თვლით ჩვენ. რეპეტიციას გავდივართ ყველანი. მიუხედავად იმისა, რომ საოცრად მასშტაბურია ეს ყველაფერი, როგორც თქვით, მოიცავს თბილისიდან დაწყებული, არ ვიცი, ვეჯინის დამთავრებული. 100-ზე მეტი ღონისძიება გვაქვს. ჩართულები არიან უკლებლივ ყველა სახელმწიფო უნივერსიტეტი, რომელსაც აქვს, ვთქვათ, სადოქტორო კვლევები და მეცნიერება, რამოდენიმე კერძო უნივერსიტეტი, ასევე სადოქტორო განათლებისა და სამეცნიერო კვლევების მქონე სამეცნიერო კვლევითი ცენტრები, პერიტაშვილის ცენტრი, ბაქტერიოფაგი, საქართველოს ეროვნული მუზეუმი, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ეროვნული სამეცნიერო ბიბლიოთეკა, ჩვენი პარტნიორია Microsoft-ი, რომელსაც უაღრესად საინტერესო ასეთი პრეზენტაცია შემოგთავაზა Microsoft-ის შესაძლებლობები განათლების სფეროში, ასევე ჩვენი პარტნიორია Meri, რეგიონული უნივერსიტეტები, სკოლები. მთლიანობაში არის 30-ზე მეტი მონაწილე, აქვე არის ჩართული სხვათაშორის არ გამომჩეს Erasmus+-ის ეროვნული ოფისი, ანუ ბრიუსელის წარმომადგენლობა.
და დღის განმავლობაში რამოდენიმე ათეული ღონისძიება ტარდება ყველგან. და მომავალ წელს რაღაც უნდა ველოდოთ? ძალიან კარგი კითხვა. წელს ყავს მეცნიერები მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებიდან, ამერიკის შეერთებული შტატებიდან, სან-დიეგოს უნივერსიტეტი ჩვენი ერთ-ერთი ძალიან აქტიური პარტნიორი არის ჩართული, რომელიც ახორციელებს ასევე პირველად საქართველოში გრანდიოზულ პროექტს მილენიუმის ფონდის მხარდაჭერით სამ უნივერსიტეტთან, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტთან, ილია უნივერსიტეტთან და ტექნიკურ უნივერსიტეტთან ერთად ხორციელდება საბაკალავრო პროგრამები, რომელთა დასრულების შემდგომაც გაიცემა ორი დიპლომი ამერიკული და ქართული. ყავს ფრანგები, მოგახსენეთ არის ცერნის წარმომადგენლობა, სლოვაკია, გერმანია. გაისად უნდა ველოდოთ გაცილებით უფრო მეტ საერთაშორისო თანამშრომლობას. ჩვენი ქართველი კოლეგებისგან უნდა ველოდოთ უახლესი მიღწევების წარმოჩენას. ასევე უნდა ველოდოთ უფრო მეტ ვიზუალურად ეფექტურ პროგრამას. ზოგადად ფესტივალები, სამეცნიერო ფესტივალების ერთ-ერთი ძირითადი მიმართულება გახლავთ მეცნიერების, ხელოვნებისა და კულტურის სინთეზი. ჩვენ ეს გვაქვს წელს კვირეულის ფარგლებში ნაწილობრივ წარმოდგენილი. გაისად უფრო მეტად იქნება ვიზუალური ეფექტი, თუმცა აკადემიური ნაწილი, რა თქმა უნდა, შენარჩუნებული იქნება, რადგან მის გარეშე შეუძლებელია მეცნიერების და ინოვაციების განვითარება. აკადემიური ნაწილი დარჩება, გაძლიერდება და მას დაემატება უფრო მეტი ვიზუალური ნაწილი, უფრო მეტი კავშირი, სინთეზი მეცნიერების, ხელოვნების, კულტურის და ჩვენი ყოველდღიურობის. გასაგებია, მოკლედ წინ ძალიან ისეთი საინტერესო გეგმები გვაქვს, მაგრამ ისევ წლევანდელ ამ ღონისძიებებს რომ დაუბრუნდეთ, ჩვენ კი ბევრი ვისაუბრეთ ამასთან დაკავშირებით, მაგრამ შეიძლება მსმენელმა ვერ დაიმახსოვრო რა სად როდის რა ხდება. შესაბამისად, სად ნახოთ ინფორმაცია ამ შესახებ, რომ ვიცოდეთ კონკრეტულად? დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის. ინფორმაცია არის განთავსებული განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს ვებგვერდზე, ქედან სპეციალური ეგ ვთქვათ განყოფილება გვერდი არის შექმნილი. ასევე გვაქვს Facebook-ის სპეციალური გვერდი, რომ ახლავე შეგვიძლია ნახოთ ჩვენ. www.mes.gov.g/science mes 30 მ. აა მეს მასებია. და გარდა ამისა და ყველაზე უფრო აქტიურად ინფორმაცია რა თქმა უნდა ვრცელდება სოციალური ქსელით, კერძოდ Facebook-ის საშუალებით. ქართული ასოებით თქვენ შეგიძლიათ ჩაწეროთ მეცნიერებისა და ინოვაციების საერთაშორისო კვირეული. გამოჩნდება ჩვენი ძალიან ესეთი ეფექტური და კარგი ლოგო, დოქტორ ვამის. მეცნიერება რამდენად შეხედავ ამ ლოგოს. და აი აქ არის ხოლმე ვიდეო მასალებიც, ვიზუა ფოტო მასალაც და ყოველდღე დეტალური ინფორმაცია რა არის დაგეგმილი. ასე რომ ადევნეთ თვალყური განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს Facebook-ის გვერდს, ვებგვერდს და სპეციალურად ჩვენი კვირეულის Facebook-ის გვერდს, რომელსაც ქვია მეცნიერებისა და ინოვაციების საერთაშორისო კვირეული. ძალიან კარგი, მოკლედ საკმაოდ ესეთი მრავალფეროვანია, შთამბეჭდავია ეს ყველაფერი და დარწმუნებული ვარ, ასეც განხორციელდება და ველოდები მეპირადად 2016 წელს, იმიტომ რომ უფრო საერთაშორისო იქნება თან ფესტივალის ფორმა იქნება. მადლობა თქვენ სტუმრობისთვის, საინტერესო ღონისძიებებისთვის. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. ის რო წარმატებას. ველოდებით ჩვენი კვირეულზე, რაც დაგვრჩა, ისიც მისი ნახვაც ნამდვილად ღირს. რა თქმა უნდა, და ეს ყველაფერი კიდევ ერთხელ ხელს შეუწყობს იმას, რომ განვითარდეს საქართველოში კიდევ და კიდევ უფრო სწორედ ეს მიმართულება, ეს სფერო და მე ვიცი რომ ახალგაზრდების ჩართულობა საკმაოდ დიდია, სტუდენტები და დაწყებული მოსწავლეები. ყველა ღონისძიება არის დარბაზები არის ასე სტუდენტებით, მოდიან სკოლის მოსწავლეებით და ნუ სკოლის მოსწავლეებისთვის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი და იქნება შაბათი 14 ექსპო ჯორჯიაში 12-დან 5 საათამდე. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მომზადებისათვის. ჩვენი სტუმარი კიდევ ერთხელ უნდა წარმოგიდგენთ, ჩვენ ვესაუბრობდით უმაღლესი განათლებისა და მეცნიერების განვითარების დეპარტამენტის უფროს ქალბატონ ირინე დარჩიას. მადლობთ სტუმრობისთვის, წარმატებას გისურვებთ ამ კვირეულის სახებ, რაც მოასწარით და შევძელით, მე მგონი კარგად დაწვრილებით მოგიყევით. დანარჩენს უკვე თქვენ თვითონ იხილავთ webgwerd.mes.gov.g და შემდეგ ლინკით გადახვალთ science.